გელათის რეაბილიტაციის გაჭიანურების მიზეზად კომიტეტი აგვისტოსში ცხებს ასახელებს. კლიმატური პირობები ძალზე რთული გადასატანი აღმოჩნდა გერმანელი სპეციალისტებისთვის, კითხულობს საპატრიარქოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. შესაბამისად, ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძარში დაგეგმილი სამუშაოების დრო მნიშვნელოვნად გაიწელება. განცხადებიდან ირკვევა ისიც, რომ გელათი მომლოცველებისათვის და ვიზიტორებისათვის დაკეტილი ქუთაის გაენათის ეპარქიის მიტროპოლიტის გადაწყვეტილებითაა. კომიტეტი წერს, რომ მათი მხრიდან მონასტრის გახსნაზე შეზღუდვა მოხსნილია. განცხადებას ლიზა ციციშვილი გაეცნო და შეფასებებიც მოისმინა, რომელიც ფორმულას უერთდება პირდაპირ ეთერში. ურთიერთ გამომრიცხავი განცხადებები და გადაწყვეტილებებიც, მათ შორის დაგვიანებული სამუშაო პროცესი და ის გეგმები, რომელსაც თავად ასაჯაროვებს გელათის სამონასტრო კომპლექსის მართვის კომიტეტი, სპეციალურად შექმნილი კომიტეტი, და შემდეგ გზადაგზა ცვლის გადაწყვეტილებებს და პრინციპში რომ არა რეზონანსული მედიაში გაკეთებული განცხადებები, ალბათ არც ეს განცხადება არ გვექნებოდა, რომელიც გუშინ საღამოს გავრცელდა საპატრიარქოს ოფიციალურ გვერდზე, სადაც მარტებულია მთელი რიგი მიზეზები, რატომაც 15 აგვისტო ვერ გახდა დაპირების თანახმად გელათის სამონასტრო კომპლექსში დროებითი გადახურვის სამუშაოების პირველი ეტაპის დასასრულად და თან ამავე დროს, გარდა იმისა, რომ უნდა დასრულებულიყო პირველი ეტაპი გელათის სამონასტრო კომპლექსის მთავარი ტაძრის დროებითი გადახურვის სამუშაოებისა, ფიზიკური სამუშაოები ახლა იქ საერთოდ არ მიმდინარეობს, რაც ასევე ძალიან უცნაურია, და მიუხედავად იმისა, რომ მომლოცველებს ტურისტებისთვის მონასტერი უნდა გახსნილიყო, ახლა ეპარქიის გადაწყვეტილებით მონასტერი ისევ დაკეტილი რჩება, რამაც რა თქმა უნდა გამოიწვია ისევ კითხვები, კითხვის ნიშნები აქვს სპეციალისტებს იმასთან დაკავშირებით, რა გახდა რეალურად გაჭიანურების მიზეზი და დროში ხანგრძლივების პერიოდისა, იმისა, რომ რეალურად ნაცვლად იმისა, რომ ეხლა იქ მიდიოდეს, იმიტომ ჩვენ ვიცით, რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე სამუშაო სეზონი არის სწორედ ზაფხულის, სიცხეებს ასახელებენ, მათ შორის მოხცელ განცხადებაში მიზეზად იმ გერმანელი სპეციალისტებისა, რომლებმაც უარი თქვეს ამ განცხადების მიხედვით ემუშავათ ასეთ სიცხეში. ეს ყველაფერი არასერიოზულია, ამბობენ სპეციალისტები, მაგრამ სანამ სპეციალისტების ინტერვიუებს მოგასმენინებთ იმასთან დაკავშირებით, როგორ ვითარდება გელათის სამონასტრო კომპლექსში მოვლენები, მოდით ნახოთ ფრაგმენტი იმ განცხადებიდან, რომელიც საპატრიარქოს გვერდზე გამოქვეყნდა. სამუშაოების დაწყებისას გერმანელმა და ქართველმა სპეციალისტებმა გელათის რეაბილიტაციის დროებით კომიტეტთან შეთანხმებით მიიღეს გადაუდებელი გადაწყვეტილება, მხოლოდ საკურთხევლის აფსიდის დროებითი გადახურვის საფარის მოხსნასთან დაკავშირებით, რადგან ცხადი გახდა, რომ თუნუქის დროებითი გადახურვა 100%-ით ეყრდნობოდა მხოლოდ მეტალის ხარაჩოს და არანაირი კავშირი არ ჰქონდა ტაძრის სტრუქტურასთან. შესაბამისად, შეუძლებელი გახდა აფსიდის გარე ხარაჩოს მოხსნა ისე, რომ არსებული დროებითი გადახურვა შენარჩუნებული იყო, რომელიც ახალი ერთიანი გადახურვის კონსტრუქციის საძირკველის ბეტონის ფილების ორი რიგის პერიმეტრში ექცეოდა. ამიტომ გერმანელი სპეციალისტების მიერ საკურთხევლის თავზე დამატებით მოეწყო დროებითი საფარი, ვიდრე ძირითადი გადახურვის კონსტრუქცია აიგებოდა. ამ გარემოებების გათვალისწინებით დაგეგმილი სამუშაოების წარმოების დრო მნიშვნელოვნად გაიზარდა. ამასთან კომპანია Quadrex-ის ხელმძღვანელმა სამუშაოების წარმოების ვადის გახანგრძლივების თხოვნით ოფიციალური წერილით მიმართა გელათის რეაბილიტაციის დროებით კომიტეტს, რადგან აგვისტოში რეგიონში არსებული მძიმე ცხელი და ტენიანი კლიმატური პირობები ძალზე რთული გადასატანი აღმოჩნდა გერმანელი სპეციალისტებისათვის. ამ ფაქტორმა ასევე დიდწილად შეაფერხა სამუშაოების წარმოების ტემპი. არც მეტი არც ნაკლები, აგვისტოს სიცხეების გამო გელათის სამონასტრო კომპლექსში სამუშაოები შეწყვეტილია, არა და დროებით გადახურვა ჯერ კიდევ და ის კონსტრუქციები, რომელზეც არის საუბარი სწორედ იმ განცხადებაში, რომელსაც ახლა უსმენდით, არ არის ჯერ მზად, და კიდევ ერთი ძალიან ტურისტულ სეზონზე ზაფხულში გელათის სამონასტრო კომპლექსი ისევ დაკეტილია. ძალიან მძიმეა ყველა იმ განცხადების დეტალის კითხვა სპეციალისტებისთვის, ქართველი სპეციალისტებისთვის, რომლებსაც შეიძლება პირდაპირ ითქვას გელათის სამონასტრო კომპლექსი დოკუმენტაციასთან წვდომა არ აქვთ, არაკარებენ გელათის სამონასტრო კომპლექსის სამუშაოების მონიტორინგის საშუალებას არ აძლევენ, ძალიან ჭირს მონიტორინგი, მხოლოდ ფრაგმენტულია ის ინფორმაცია და ისიც ზალდატანებითი, შეიძლება ითქვას, როგორც გითხარით, რეზონანსული, ვთქვათ, კომენტარების და გამოხმაურებების შემდეგ კომიტეტს უწევს ხოლმე ასე ფრაგმენტულად თავი იმართლოს მთელ რიგ იმ შეფერხებებზე და გადაცდომებზე, რომელსაც გელათის სამონასტრო კომპლექსის სამუშაო პროცესში ხვდებით, და
სპეციალისტებისთვის ეს ყველაფერი ერთი მხრივ ძალიან სევდიანია, რომ არა სასაცილო, რომ სასაცილო შეიძლება იყოს, თუმცა ახლა სიცილის რო არ არის, იმიტომ რომ საქმე გვაქვს ძალიან მნიშვნელოვან კულტურულ მემკვიდრეობასთან, რომელსაც ძალიან ძიმე ისტორია აქვს, ჩვენ ვიცით. ყველაზე მთავარი არის ის, რომ ამ დრომდე გელათის სამონასტრო კომპლექსის მცველები, ქართველი სპეციალისტები, არქიტექტორები, რესტავრატორები ითხოვენ სრულ დოკუმენტაციას, რომელიც ამ დრომდე არ არსებობს, პროექტის იმ დოკუმენტაციას, რის მიხედვითაც ხდება ეტაპობრივად ამ მონასტრის სამუშაოების მართვა. დოკუმენტაცია ამ დრომდე არ არის მზად, პროექტი პირდაპირ შეიძლება ასე ითქვას, რაც ასე ვთქვათ, სწორედ ქმნის იმ შეფერხებებს, რომელიც ხდება გელათის სამონასტრო კომპლექსში. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ჩვენ ჩავწერეთ არქიტექტორ რესტავრატორ, რომელიც ამბობს, რომ აი გელათის სამონასტრო კომპლექსის მართვის პროცესს ამ დრომდე არ ახყავს საქართველოს მხრიდან და არც უცხოელების მხრიდან არქიტექტორ რესტავრატორი, იმიტომ რომ ცალკე პროფესიაა და ცალკე არქიტექტორი. Ну, ნახოთ ის კომენტარები, რომელიც ჰქონდათ იმ განცხადების შემდეგ იმ სპეციალისტებს, რომლებიც უკვე წლებია ისავენ გელათის სამონასტრო კომპლექსს. ასუხებში ჩვენ ვხედავთ პირდაპირ შეიძლება ითქვას არასერიოზულობას. ერთის მხრივ სახელდება მიზეზად, რომ იქ არსებული ვითარება იქნა სამუშაოების გახანგრძლივების მიზეზი. პროფესიული მიდგომით არსებული ვითარება მანამდე უნდა შესწავლილიყო. ჩვენც კი ვიცოდით რა ხარაჩოზე იყო საუბარი და შესაბამისად კონსტრუქტორებს მეტი ინფორმაცია უნდა ქონოდათ, რა დროს მოითხოვდა ეს ვადები, მათი დაწესებული იყო და მათივე დაწესებული ვადები დაირღვა, რაც პროფესიონალიზმის ასე ვთქვათ დეფიციტზე მეტყველებს. რაც შეეხება აგვისტოს სიცხეების მოშველიებას аргументат, მე არ ფიქრობ, რომ ეს სერიოზული არგუმენტია. Google-იც იძლევა იმ ინფორმაციას, რომ ქუთაისის არეალში, იმერეთში ამ პერიოდში არის სიცხეები. რაც შეეხება მარტის თვეს დანიშნულ ასე ვთქვათ მოქმედებებს, ეს დროებით გადახურვა უნდა აწყობილიყო მარტის თვეში, მაშინ სახელდებოდა არამდგრადი ამინდები და ელოდნენ ამინდების გაუმჯობესებას. აგვისტოს სიცხეები, მგონია, რომ არასერიოზული არგუმენტია და ამაზე ზედმეტი კომენტარის გაკეთება, მგონი, არ ისნაური არის განცხადებაც, რაღაც არასერიოზულია და მე ვფიქრობ, რომ რაღაც არაპროფესიონალიზმით არის ეს გამოწვეული. გაუგებარია ის, რომ აგვისტოს თვეში რა იყო აქ, გასაკვირი რო სიცხე იქნებოდა, რაღაცა ვიღაცა შეგულებას იღებს, რაღაცა ცხელა, ეხა სექტემბერში დაანონსეს, სექტემბერში შესაძლებელი წვიმა დაიწყოს, მოგვიანებით ეხა რამდენად ჩაბარებადია ეგ სექტემბერში, კიდე ცალკე თემაა, მე შეიძლება თოვლიც მოვიდეს და ესე იქნება დაუშვებად ხელშიმშრილი რაღაც ფაქტორები. თვითონ პროექტში აქვს მითითებული, არ უნდა იყოს დაშლილი არსებული დროებითი გადახურვა, სანამ არ მოხდება ახალი კონსტრუქციების მოწყობა და სანამ არ გადაიხურება ძეგლი ისეთი დამცავის საშუალებებით, რომ ნამდვილად დარწმუნებული ვიყოთ ჩვენ, რომ წყალს არ გაუშვებს ეს გადახურვა და უბრალოდ მიუღებელია ჩემთვის და საოცარია, როცა ესეთ განცხადებებს აკეთებენ, რომ ხელს მიშლიდა ეს აღმოსავლეთის კონქის გადახურვა, როდესაც ტექსტშივე აქვს პროექტშივე, რომ ხელი არ უნდა დაეშალოს, სახელმწიფო ხელი დაიბანა, გადააბარა ეხლა გამოუსწრებელ ორგანიზაციას, რომელსაც არანაირი გამოცდილება აქვს, გულისხმობს საპატრიარქოს და ამიტომაც ხდება ჩემის აზრით ესეთი მდგომარეობა და ესე მიდის სამუშაოებიც, რაც არ აქვს პრაქტიკული გამოცდილება და უნარები ადამიანს, ვერ გეგმავ და ვერ თვლი ამ ყველაფერს. სპეციალური კომიტეტი, როგორც ჩანს, უკვე ნათელია, ვადებში ვერ ეტევა. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები, იმიტომ რომ მართლაც კლიმატური პირობები ქუთაისში ყოველთვის არის ძალიან სარისკო, ხან ცხელა, ხან ძალიან წვიმიანია, არის ქარებიც და სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და მთავარი მოთხოვნა, რომელიც აქვთ სპეციალისტებს საქართველოდან, გელათის მცველებს, არის ისევ დოკუმენტაციის სრულფასოვანი გასაჯაროვება იმისთვის, რომ გათვალისწინებული იყოს და ეს რის ფაქტორი, რომელიც შეიძლება იყოს გელათის მონასტერთან მიმართებით, როგორც დროებით გადახურვასთან დაკავშირებით, ისე მოზაიკის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მოზაიკასაც აქვს ძალიან ძიმე დანაკარგები. სხვა შორის მოზაიკაზე ყველაზე ნაკლებს საუბრობენ თავად და კომიტეტის წევრები იმ ფრაგმენტულ განცხადებებში, რომელსაც ისინი ავრცელებენ. ნახოთ, კიდევ ექნებათ თუ არა მორიგი განცხადებები, ვთქვათ იმის მერე, როგორ გაგრძელდება, ან რა გეგმავს გელათის კომიტეტს. ერთია, რომ რეალურად მონასტერში ახლა სამუშაოები შეჩერებულია და ის დაკეტილია მომლოცველთათვის.